საოკუპაციო რეჟიმის უკანონო ტყვის ოჯახი დახმარება სითხოს გორის სოფელ აძვიდან გადაცებული დიმიტრი კორინთელი ამ დრომდე ოკუპირებული ცხინვალის ციხეში რჩება. ოკუპანტების ტყვეობაში მყოფი მამაკაცის ოჯახი იმედოვნებს, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს და საკუთარ სახლში მას ახალ წლამდე დააბრუნებს. კორინთელის მსგავსად ადგილობრივები უკანონო ტყვეობიდან გიორგი მელაძის გათავისუფლებასაც ელოდებიან. Ჯერ არ ვიცით რა იქნება. Საოკუპაციო რეჟიმის უკანონო ტყვის მეუღლისთვის ამ დრომდე უცნობი რჩება, როდის დააბრუნებენ დიმიტრი კორინთელს სახლში. მამაკაცი უკვე 19 დღეა რაც ოკუპანტების ტყვეობაშია და ოკუპირებული ცხინვალის ციხეში ხავთ გამომწყვდეული. ნანა ცეცხლაძე იმედოვნებს, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს მისი მეუღლის გასათავისუფლებლად, რათა ის ახალ წელს საკუთარ სახლში შვილებთან ერთად შეხვდეს. 24-ში იყო მეგობართან და წავიდნენ მე სანთლის დასანთებად, როგორც მე ვიცი და იმას აქნეს. სანთელი ანთეს და მაგ დროს გაიტაცეს. უფრო სწორად არც აუნთია, თუ როგორც გავიგე და შემდეგ გაიტაცეს. Ჯერ არ ვიცით რა იქნება, მაგრამ სავარაუდოდ გამოუშვებენ საახალწლოდ მაინც. Ჯანმრთელობის მხრივ კარგად არის, წითელი ჯვარი იყო შესული, მოინახულეს. Კორინთელის მსგავსად ამ დრომდე ოკუპანტების ტყვეობაშია მასთან ერთად გადაცებული გიორგი მელაძეც. ორივე მათგან საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები ეგრეთ წოდებული საზღვრის განზრახ დარღვევას ედავებიან, რაც აძველებისთვის ისტორიული უსამართლობაა. ამბობენ, რომ თანასოფლელები იმ ეკლესიის მოლოცვისთვის გაიტაცეს, სადაც რამდენიმე სოფლის მოსახლეობა რელიგიურ რიტუალს ჯერ კიდევ მეექვსე საუკუნიდან აღასრულებენ. მეექვსე საუკუნის ალოცავი არის წმინდა გიორგი. Da, იქიდან მოყოლებული ჩვენი წინაპრები, უხსოვარი წინაპრები, ყოველთვის მიდიოდნენ და ყოველ ტრადიციას ასრულებდნენ. Მივდიოდი აი ესე აღჭერი და შევალ მეთქი სანთელს დავანთებ და აქეთ იყვნენ გადმოსულები ერთი 500 მეტრზე. Და აი ჯაგებში ისხნენ. ჩასაფრებულები იყვნენ, ბრიგადა იყო გადმოსული, ხო. სალოცავის კარზე რო კაც მოკლამენ. Მე მაგალითად ხშირად ეხლა მიწევს საქონელში მან და ყოფნაი. ხო და აქამდე არ მეშინოდნენ, არ მეშინოდა რომ არ მესროდნენ. და აგერ მოხდა ფაქტი და ესროლეს. ხლას დაჭერილები არიან ის ბიჭები არ გამოუშვიათ ჯერ და რაც ცუდ მდგომარეობა გვაქვს. ჩვენ სალოცავებია, ჩვენ ტერიტორიებია, მაგრამ ისინი ამბობენ რომ გონია რა ვიცი ნახევარი საქართველო იბანთია. შიში როგორ არ გვეშინი ახლა სალოცავში ვერ ავსულვართ, საფლავზე ვერ ავსულვართ და შიში კი გვაქვს. ჩვენი სალოცავია და ხა მაინც ადიან ხოლმე რა ხნა ნუ ვერ ითმენ. Ჩვენი სალოცავია, ერთ სალოცავი მაგათ ზემოთხარე ზედა იკარგა. ვეღარ ვერ უდგებით ვერავე და. გადახვალ თუ არა პატარა მართ უხლართებს ეხი მისი გიდა მაშინ კაფან გაგაძევენ. წაიყვანენ იმაში, ცხინვარში და მოქს დაშაქსამიეთ 4-5 დღე და მე გადაგახდენებენ გიროვს და გამოგიშვებენ. ეგ არის მაგათი ხეირი და სარგებელი. Გატაცებულების დაბრუნების ვადებთან დაკავშირებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან კითხვები აქვს ძალაერთობაშიას ლიდერსაც. დავით კაცარავა საოკუპაციო ხასთან მომხდარ ინციდენტებს საქართველოს ხელისუფლების არ გაღიზიანების პოლიტიკას უკავშირებს. იგი იმ პრევენციულ ღონისძიებებზეც საუბრობს, რის შედეგადაც არ არსებულ საზღვართან საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოება დაცული იქნება. Ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ საგუშაგოების სწორი განლაგება იგულისხმება სოფლის ბოლოში, ანუ საოკუპაციო ხასსა და სოფელ შორის განლაგება ამ საგუშაგოებით. კამერების სისტემების აწყობა, რომელიც ოპერატიულ ინფორმაციას მისცემს ძალოვან სტრუქტურებს ოკუპანტების გადაადგილებთან დაკავშირებით. აი ეს მარტო ეს ორი ხერხიც კი მისცემდა საშუალებას ჩვენს ძალოვან სტრუქტურებს განეხორციელებინათ ეფექტური კონტროლი ამ მთელ ოკუპაციის ხასთან. ეგრეთ წოდებული საზღვრის განზრახ დარღვევა, რასაც საოკუპაციო ძალები აძვიდან გატაცებულებს ედავებიან ორ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამომდინარე აქედან, როგორ და რა ვადებში შეძლებს საქართველოს ხელისუფლება საკუთარი მოქალაქეების ოკუპანტების ტყვეობიდან დახსნას, ჯერჯერობით უცნობია. ცნობილია, რომ საკითხს ქართული მხარე ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების მორიგ შეხვედრაზე დააყენებს, რომელიც სოფელ ერგნეთში ხვალ გაიმართება.